Რუსეთის სუპერლიგის მე-19 ტურის ცენტრალური მატჩი რატკომუნდა გაზპრომისა და დინამოს შორის დაპირისპირება გახდა. პირველი შეხვედრის დებიუტი მასპინძლებმა აქტიურად ჩაატარეს. დინამოელებმა მე-3 ტურზე ცუდად გაითამაშეს საჯარიმო და ზვეთ კუპატაძის გრძელი გადაცემის შემდეგ ივან ჩიშკალომა ორჯერ ვერ შეძლო სტუმართა მეკარისათვის ბურთის გატანა. მაგრამ იქვე აღმოჩნდა ედერ ლიმა, რომლის დარტყმის წინააღმდეგ გუსტავო უძლური იქნა 1-0. Ამის შემდეგ დინამოელები უპირატესობას დაიუფლნენ და მე-10 ტურზე სერგეი სერგეევმა შორეული დარტყმით ანგარიში გაათანაბრა 1-1. Პირველი ტაიმი ასეც დასრულდა. მეორე ტაიმში თანაფარდობა მე-5 წუთამდე არ დარღვეულა, ვიდრე სირილო მარჯვენა ფლანგიდან ძლიერი დარტყმით სტუმართა შეტევა არ დააგვირგვინა 2-1. Gazpromi, გაშვებულ გოლს არ შეურიგდა. Აქტიური პრესინგი, წვრთნელთა მიერ გამოყენებული ყველა რეზერვი და შედეგმაც არ დააყოვნა. Მატჩის ბოლო წუთების გმირად მარსენიოში მოგვევლინა. 29 წუთზე მან ბურთით მთელი მოედანი გაიარა. თანაგუნდელთან კედელიც გაითამაშა და 2-2. Ბოლო წუთზე კი ართმევაზე ბრწყინვალედ ითამაშა და საგოლე გადაცემა ედერ ლიმას გაუკეთა 3-2. Მეორე შეხვედრის დასაწყისშივე მასპინძელმა რამდენიმე უპასუხო ბურთი გაიტანა. აუტის გათამაშების შემდეგ თავი ივან ჩიშკალომ გამოიჩინა 1-0. ორიოდე წუთში რობინიო მასპინძელთა კონტრშეტევა დაასრულა 2-0. ხოლო მესამე ბურთი კი დინამოელთა კარში ივან სიგნევის ფლანგზე გარღვევას მოჰყვა 3-0. გარკვეული დროით თანაბარი თამაშის შემდეგ მასპინძელმა კვლავ იფეთქეს და მარსენიოს მე-4 გოლი გააქვს, ხოლო დანიელ დავიდომა კი პირველი ტაიმის შედეგი დინამოელთათვის კატასტროფული გახადა 0-5. მეორე ტაიმის დასაწყისიდან სტუმრებმა აქტიური შეტევის გეგმას 5-4-ზე მიმართეს, მაგრამ ზვიად კუპატაძეს ვერაფერი მოუხერხეს. მისი კარის აღება ფერნანდინიომ შეძლო, ხოლო ოდნა მოგვიანებით კი პაველ კობზარმა მეორე გაიტანა. გასპრომმა მეტოქეს ინტერგის განვითარების საშუალება არ მისცა. სწრაფი კონტრშეტევა და მარსენიომ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ედერ ლიმას 58 წუთზე მე-6 გოლი გაეტანა 6-2. ხოლო რამდენიმე წამის შემდეგ ივან ჩიშკალომ ზუსტად შეურჩია კუთხურიდან ჩამოწოდებულ ბურთს ადგილი და დინამოელთა განადგურება დაასრულა 7-2.